ლიკა, გამარჯობა, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. უნდა ვისაუბროთ ქალთა მიმართ ძალადობის შემთხვევების და ზოგადად სახელმწიფო სტრუქტურების რეაგირება დამოკიდებულების შესახებ და ყოველი შემთხვევა ქალთა მიმართ ძალადობის განსაკუთრებით საყურადღებოა. ერთი მხრივ თუ კი გავითვალისწინებთ სტატისტიკას, მათ შორის ფემიციდის და ასევე საყურადღებოა სოციოკულტურული ფაქტორები და ძალადობის როგორც ფენომენის გააზრება ჩვენ საზოგადოებაში. დასაწყისისთვის ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული кейსი და გადაწყვეტილება უნდა მიმოვიხილოთ, რომელიც რამდენიმე დღის წინ ოჯახში ძალადობის საქმეზე მიიღო სასამართლომ. რატომ არის პრეცედენტული ეს გადაწყვეტილება და რას გვეუბნება ის სისტემაზე? პირველ რიგში მოგესალმები მარიამ, დიდი მადლობა რომ ამ საკითხს ყურადღებას უთმობთ, იმიტომ რომ სწორედ ფიქრობ რომ ერთ-ერთი მიზეზი რატომაც საზოგადოებაში ქალთა მიმართ ძალადობის შესახებ ინფორმაცია და ზოგადად იმ საკითხებზე ინფორმაცია, რომელიც ქალებს როგორც მსხვერპლად დანახვის და მათი პერსპექტივის ჩვენებას აი ესე ნაკლებად გვაქვს ხოლმე საზოგადოებაში ცნობიერება ამაზე, სწორედ ის არის რომ მედია ფიქრობ რომ არასაკმარისად უთმობს ამას ყურადღებას. რა შეეხება უშუალოდ იმ გადაწყვეტილებას, რომელიც ჩვენ რამდენიმე დღის წინ მოვისმინეთ, ზოგადად უნდა აღინიშნოს რომ ბევრი ადამიანი ველოდებოდით ამ გადაწყვეტილებას, იმიტომ რომ ერთის მხრივ ეს იყო მნიშვნელოვანი იმ კუთხით რომ ჩვენ დავინახეთ როგორ ახერხებდა თავად მსხვერპლი იმ ინფორმაციის და ზოგადად მთელი ამ პროცესის განმავლობაში როგორ ცდილობდა საკუთარი თავი დაეცვა და პრინციპში ოჯახში დალადობასთან დაკავშირებით გარკვეულწილად ცნობიერებაც აემაღლებინა. ამიტომ ეს იყო ერთის მხრივ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ეხებოდა საკმაოდ ცნობილ ადამიანს და როდესაც ცნობილ ადამიანს ეხება ხოლმე საზოგადოებრივი ინტერესი ბევრად უფრო მაღალია, ბუნებრივია და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, სასამართლოს აქვს ძალიან დიდი ტვირთი იმაზე, თუ რამდენად სამართლიან სასამართლო პროცესს წარმართავს და რამდენად სამართლიანი იქნება მთელი ის მიმდინარე თქვა საკითხები, იქნება ეს პროცესი, რომელიც გამოვლინდება აი ამ ასე თქვა სასამართლო ურთიერთობის შედეგად, ხო? თუმცა რა თქმა უნდა, პირველი რაც იყო მნიშვნელოვანი, ეს იყო ოჯახში ძალადობის ისეთი ფორმები, რომელიც არ არის ხოლმე ხშირად ტრადიციულად მიჩნეული ძალადობის ფორმად, მაგალითად ეს არის ეკონომიკური ძალადობა, ეს არის ფსიქოლოგიური ძალადობა და რა თქმა უნდა, პრეცედენტული იყო სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ საინტერესო იყო სამართლო როგორ დაინახავდა სწორედ აი ესეთი ფორმების, ხო, შედარებით უფრო დაფარული ძალადობის ფორმების თარგმნას უკვე სამართლის ენაზე. ცალკე საკითხი, რა თქმა უნდა, ფიზიკური ძალადობა, ეს არის ცალსახა კლასიკური შემთხვევა ძალადობისა, ოჯახის ძალადობისა. მაგრამ ჩვენ რაც მოვისმინეთ გადაწყვეტილების პროცესში, ნახეთ ის, რომ სასამართლო არამხოლოდ არასენსიტიური იყო, იმიტომ რომ ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ ეს მგრძნობელობის ნაკლებობა, ეს მარტო მგრძნობელობის ნაკლებობა არ არის, ეს არის ზოგადად მსხვერპლის პერსპექტივის ვერ დანახვა, ანუ გაცნობიერების შეუძლებლობა იმისა, რა მდგომარეობაში შეიძლება ყოფილიყო მსხვერპლი. შეგვიძლია ვისაუბროთ ერთგვარად მოსამართლის სიტყვაზე და როდესაც ფიზიკური ძალადობის ეპიზოდზე საუბრობდა, ერთგვარად ჯამების სახით გააკეთა შემდეგი ფრაზა გამოიყენა: ობიექტური დამკვირვებლის თვალში აშკარად არ ჩანს ძალადობა. ამგვარი შეფასება რითი შეიძლება იყოს განპირობებული და რას გვეუბნება თავად ზოგადად როგორც სიტყვაზე, ასევე პროცესზე? რეალურად დღეს ჩვენ რა პროცესსაც ვაკვირდებოდი მთელი ამ ასე ვთქვათ ამ პროცესის განმავლობაში, მნიშვნელოვანი იყო ეს დაგვენახა გენდერული თვალით და გვეჩვენებინა ის, რომ სასამართლო პროცესი ზოგადად არ არის მორგებული ქალების ხედვაზე, მათ გამოცდილებაზე და იმ საჭიროებებზე, რომელიც მათ შეიძლება ქონდეთ სასამართლო პროცესის განმავლობაში. ზოგადად ეს გონივრული დამკვირვებელი, ხო, ზოგადად ეს არის უნდა იყოს პრაქტიკაში ადამიანი, რომელიც ფაქტობრივად არის უსქესო, რომელიც არის რაღაცა საზოგადო თვალს წარმოადგენს და რომელიც გვეუბნება იმას, თუ რა ობიექტური თვალით რა შეიძლება იყოს აქ დანახული, ანუ იმ სუბიექტის პერსპექტივიდან, რომელსაც არანაირი ინტერესი არც ერთი მხარის მიმართ არ აქვს, ხო, და სწორედ აი ესეთი თვალით უნდა უყურებდეს სასამართლოს და მოსამართლეს.
და როდესაც სწორედ ესე სტანდარტს ვიყენებთ, რა თქმა უნდა, ეს როგორც კიდე ერთხელ დაუღნიშნა, რომ ეს ჩოლობრივი ძალიან რიგითი სამართლებრივი სტანდარტი არის და ეს ტერმინი ძალიან ხშირად გამოიყენება, მაგრამ სწორედ სამართლის ფემინისტური პერსპექტივიდან ჩვენ შეგვიძლია ის ვთქვათ, რომ ხშირად ეს უბრალოდ არ არის ქალის პერსპექტივა და ის, რასაც ჩვენ შეიძლება ვხედავდეთ, იქნება ეს ვიდეოზე, იქნება ეს იმ მასალაზე ან კონკრეტულ ასე ვთქვათ, მტკიცებულებებზე, რომელიც არის წარმოდგენილი, რის დანახვას გვაძლევს. ანუ ჩვენ გვაქვს თუ არა გაცნობიერება იმისა, ცნობიერება იმისა, რომ ის დავინახოთ, რაც იქ რეალურად არის, ხო? და შევძლოთ იქ ამოვიცნოთ მსხვერპლის პერსპექტივა, დავინახოთ ის თუ მსხვერპლი რას ხედავდა თავად აი ამ კონტექსში. იგივე შეიძლება იყოს სხვა ეს სექსუალურ შევიწროებაზე. სხვადასხვა კრიტიკა ესეთიც არსებობდა, რომ ეს ობიექტური დამკვირვებლის და ესეთი რაციონალური ობიექტის სახახატი არ არის მისადეგადი ქალების გამოცდილების მიმართ, იგიდან გამომდინარე, რომ მაგალითად, როდესაც სექსუალური შევიწროება ხდება, იქ კაცი სულ სხვა რაღაცას ამბობს, ან მისი თვალით შეიძლება საერთოდ არ იყოს სექსუალური შევიწროება, მაშინ როდესაც ქალმა ძალიან კარგად იცის, რომ სექსუალური შევიწროებას ჰქონდა ადგილი. სასამართლო პროცესში ქალებისათვის დამატებითი, ესე ვთქვათ, წნეხი და ტვირთი ჩნდება, იქნება გამომდინარე, რომ მათ უწევთ ამტკიცონ საკუთარი გადაწყვეტილებები. მაშინ როდესაც ახეთ ჩვენ აქ რა დავინახეთ, ხო, ფაქტობრივად ქალი იქნა დადანაშაულებული იმაში, რომ არ მიმართა მაგალითად პოლიციას, ხო, ან თავის დროზე, ხო, როცა ამერიკის შეერთებული შტატების მაგალითი იყო. ან ის, რომ მაგალითად საკმარისი ზომები არ მიიღო, ან მაგალითად ის, რომ რატო თავის დროზე არ შეწყვიტა ურთიერთობა, რომელიც საზოგადოების მხრიდან მოვისმინეთ, ხო? ყველა ეს პერსპექტივა კიდევ ერთხელ აჩვენებს მსხვერპლის დადანაშაულების კულტურას, როდესაც ჩვენ არ გესმის ქალები რას განიცდიან ოჯახში ძალადობის შედეგად. მიმოვიხილოთ უკვე ის წინასწარ განწყობები და თრუ წარმოდგენები, რაც ოჯახში ძალადობის თემაზეა გავრცელებული ჩვენ საზოგადოებაში. მაგალითად, შეგვიძლია მოვიხმოთ სოციალურ ფენასთან დაკავშირებული თუ გეოგრაფიული არეალი, სად შეიძლება როგორ ოჯახში შეიძლება ხდებოდეს ძალადობა, როგორ ოჯახში უბრალოდ შეიძლება არ ქონდეს ძალადობას ადგილი. ერთგვარი მნიშვნელობა როლებს ენი ჭება, ვინ შეიძლება იყოს მოძალადე, ვინ მსხვერპლი და მათ შორის გავლენიანი ადამიანების, ასე ვთქვათ, გავლენიანი ადამიანები რამდენად ხშირად დაიშვებიან პოტენციურ მოძალადეებად. ანუ მარიამ, ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ძალიან სწორად ჩამოაყალიბეთ ის მთავარი ელემენტები, რომელიც ფაქტობრივად ახასიათებს ხოლმე ოჯახში ძალადობას და არა მხოლოდ ოჯახში ძალადობას, ქალთა მიმართ ძალადობის ნებისმიერ ფორმას, ხო, მათ შორის სექსუალურ ძალადობას. ჩვენ შემთხვევაში გვაქვს ესეთი რეალობა, რომ ადამიანები, რომლებსაც აქვთ რაღაცა დიდი სოციალური კაპიტალი, რომლებმაც თქვა, ხო, რაღაცა ეს იქნება, თქვა, დიდარი ფენის წარმომადგენელი ადამიანები და ამავე დროს თუ ეს ადამიანები შესაძლოა იყვნენ დაკავშირებული რაიმე ფორმით, ხო, რაღაცა იგივე მართლ პარტიასთან ასე შემდეგ, რა თქმა უნდა, მართი ძალაუფლება უკვე ხდება ისეთი ფორმის, სადაც ნებისმიერ ადამიანს უბრალოდ არ შეუძლია სამართლის პოვნა, რომელიც თქვა ამ ადამიანის ამ პირის თუ კონკრეტული სუბიექტის მხრიდან იქნება ძალადობის მსხვერპლი. რეალურად სამართლის მოქმედება კონკრეტულ სუბიექტებზე უბრალოდ აღწევდება და ეს არის სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ თქვენ თვალი გადააოთ პრინციპში იმ პრეცედენტებს, რომელიცაც ადგილი ქონდა საქართველოს რეალობაში, მაგალითად ესეთი იყო სექსუალური შევიწროების რამდენიმე საქმე, რომელსაც თუ არ მეშლება საფარი აწარმოებდა, სადაც ის ადამიანები, ანუ სავარაუდო შემვიწროებლები იყვნენ საკმაოდ მაღალ პოზიციაზე მყოფი, თქვა, იგივე სახელისუფლებო მხრიდან ის ადამიანები, რომელთა მიმართაც ქალები საუბრობდნენ დრო სექსუალურ შევიწროებას ჰქონდა ადგილი, ჩვენ ვნახეთ, რომ არც ერთ ასეთ საქმეზე არ დადგა გამამტყუნებელი განაჩენი. ანუ სექსუალურ შევიწროების, თქვა, რთულ ფორმებთან როცა აქვს საქმე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ სექსუალურ შევიწროება ყოველ შეიძლება არ იყოს სხვის სამართლებრივი დანაშაული. ეს ნიშნავს კიდევ ერთხელ იმას, რომ ის ადამიანები, რომელიც დიდ სოციალურ კაპიტალს ფლობენ, ფაქტობრივად მათი ძალაუფლება ქალების სხეულის ფლობასთან და იმასთან, თუ რას გააკეთებენ და როგორ იმოქმედებენ, საერთოდ არანაირი, ხო, რაღაცა ტიპის სამართლებრივი შედეგები ამაზე არ მოყვება, რაც არის სერიოზული პრობლემა. თუმცა გარდა აი ამ პრობლემისა, ხო, რომელიც სოციალური და კიდევ ერთხელ ვთქვით, რომ გენდერული არის, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს რაღაცა ტიპის სტერეოტიპული ხედვა იმაზე, თუ სად შეიძლება ხდებოდეს ძალადობა და თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, რომ ხშირად ეს უფრო მეტად თითქოს ეხება უფრო ღარიბ ოჯახებს და იმ ქალებს, რომლებიც თქვა უფრო სოციალურად მოწყვეტები არიან და მოძალადეებად ასევე უფრო მეტად ღარიბი ჯგუფი არის წარმოდგენილი. თქვენ რო შეხედოთ იგივე გაეროს ქალთა ორგანიზაციის ან ნებისმიერი სხვა საერთაშორისო ორგანიზაციის სტატისტიკის კვლევებს, ნახავთ, რომ არც ერთი ქალი
მიუხედავად მათი სოციალური სტატუსისა, არ არის დაცული არც ოჯახში ძალადობისგან, ან არც რაიმე სხვა ტიპის გენდერული ნიშნით ძალადობისგან. ნებისმიერი ადამიანი, მიუხედავად მათი სოციალური მდგომარეობისა, შეიძლება გახდეს ძალადობის მსხვერპლი და ნებისმიერი ადამიანი, მიუხედავად მათი სოციალური კაპიტალისა, შეიძლება გახდეს მოძალადე. სტერეოტიპულად წარმოადგენენ, რომ განათლებული ადამიანი არ ჩაიდენს ძალადობას. არა, ისინი ჩადიან და ხშირად ბევრად უფრო დაფარულად, ვიდრე ჩვენ გონია. ძალადობა ეს არის ძალაუფლებრივი ასპექტი და არ არის მანდამის პირდაპირ დაკავშირებული იმასთან, რამდენი, თქვა, რანგარიშ რა თანხა გვიდებს ანგარიშს. ახო ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავითვალისწინოთ. კიდევ ერთი ასპექტი, რაც მინდა რომ აღვახსენო, ეს არის სწორედ ის, რაც გამოიწვია, ხო, პრინციპში საზოგადოებრივი დამოკიდებულებები ქალების მიმართ. ეს არის ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, მოთხოვნა კარგ მსხვერპლზე. და თქვენც აღნიშნეთ ეს, ხო, რომ კარგი მსხვერპლი არის მხოლოდ ის მსხვერპლი, რომელიც იმსახურებს ერთის მხრივ თანაგრძნობას, სოლიდარობას და სამართლიან სასამართლოს. რაც ასევე გვაფიქრებინებს იმას, რომ ქალებისთვის კვლავ რაღაც კრიტერიუმები დგინდება, თუ რა კონკრეტულ სახეხარში უნდა ჯდებოდნენ იმისათვის, რომ მათ არ მხოლოდ ვთქვათ შეძლონ ცხოვრება განახორციელონ, ხო, ან ვიცხოვრონ როგორც რაღაცა ძალადობისგან თავისუფალ გარემოში, არამედ მათ უწევთ მსხვერპლობის გამოც კი კონკრეტულ კრიტერიუმებს დაექვემდებარონ. ხო, იგივე რო ავიღოთ ძალადობაზე, რომელიც ვთქვათ სექსუალურად ხორციელდება, ჩვენ გვაქვს ისეთი სახეხარები, როგორც არის ის, რო ვთქვათ, რა უნდა წმოდა მსხვერპლს, ხო, რა უნდა ეთქვა, რომელ დღეს რომელ ნახევარში უნდა გასულიყო და ასე შემდეგ, იმისთვის რომ ის კონკრეტულ ძალადობის სახეხარში ჩავსვათ. და ეს რაღაცა ტიპის პირდაპირ დავარქვა ზიზღი, რომელიც ქალების მიმართ არსებობს საზოგადოებაში, ხო, რომელსაც მიზოგინიას ვეძახით, ეს რეალური პრობლემაა და რა თქმა უნდა ისევ და ისევ გამოწვეული არის იმ გენდერული დისბალანსით, რომელიც ქალებსა და კაცებს შორის არსებობს. და რა თქმა უნდა ასევე არსებობს კრიტერიუმი მოძალადის სახეხარისთვის და თუ ადამიანი არ ჩდება ამ სახეხარს, შეიძლება არ მიმიჩნიოთ, ხო? უამრავი კვლევა არსებობს, რომ ეს იგივე ვიზუალურ ასპექტს რამ ხელა მნიშვნელობა აქვს და ადამიანები, რომლებიც შედარებით უფრო ხო რაღაცა წარმოსადე ახალგაზრდებს, ან წარმოსადე ადამიანებს ნაკლებად თვლიან ხოლმე მოძალადეებად, რაც კიდევ დამატებით უკვე სხვა კატეგორიაში გადავდივართ. უბრალოდ მინდა ეს ვაჩვენო, რომ როგორ ხედავ საზოგადოება რა სახეხარს ჭირდება მას მოძალადისა და რა სახეხარს ჭირდება მას მსხვერპლისა. და აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში, მაშინ როდესაც ჩვენ მსხვერპლი მაგალითად არ ყვავს აუცილებლად ძალიან სოციალურ მოწყვეტი ფენის წარმომადგენელი ადამიანი, რომელმაც გაბედა ამავე დროს და დაიწყო საკუთარ უფლებებს მსჯელობა, აი ეს ერთგვარი ზიზღი ყოველთვის მიმდინარეობს ხოლმე ასევე იმ ქალების მიმართ, რომლებიც ბედავენ წავიდნენ სისტემის წინააღმდეგ. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი შეეხება ერთგვარად ბევრი დაწერეს ჯაჭვურ რეაქციაზე, მათ შორის იმ უფლებადამცველებმა, ვინც უშუალოდ მონაწილეობდა საქმეში, რომ გადაწყვეტილების გამოცხადებისთანავე მიწერეს მათ ქალებმა, რომ ერთგვარად თვითონ იმედი დაკარგეს, არიან შეშინებული. როდესაც ვახსენებთ ამ ჯაჭვურ კავშირს, რას ვგულისხმობთ და რა შედეგი შეიძლება გამოიწვიოს მსგავსმა გადაწყვეტილებებმა? ის ურთულესი გზა, ხო, რომელსაც ძალადობის მსხვერპლები გადიან, მანამ სანამ პოლიციაში მივლენ, არ არის საუბარი უკვე სასამართლოზე, სულ პირველ რიგში პოლიციაში მივლენ, იმდენად რთული პროცესია ამ ადამიანებისთვის, რომ ნებისმიერი ესეთი ტიპის, ხო, დემოტივირებული გადაწყვეტილებები არის სერიოზული ეგრეთ წოდებული ტრიგერი ამ ადამიანებისთვის. ფაქტობრივად ეს ნიშნავს იმას, რომ ჯაჭვური რეაქციის თვალსაჩინო გამოიწვევს პოლიციაში მიმართვიანობის დავარდნას, ანუ რაოდენობის დავარდნას იმ ადამიანებს, რომელსაც მიმართავენ პოლიციაში, და რა თქმა უნდა ეს გამოიწვევს იმასაც, რომ სასამართლომდე შეიძლება ძალიან ბევრი საქმე უბრალოდ აღარ მივიდეს, ხო? ეს ერთის მხრივ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვეღარ მოვახდენთ ძალადობის იდენტიფიცირებას, ანუ ქალები ვერ გათავისუფლდებიან ქალთა მიმართ ძალადობის ეს სხვადასხვა ფორმებისგან. ეს ერთი შედეგი, და მეორე შედეგი რა თქმა უნდა გვექნება ის, რომ ის თავისთავად გამოიწვევს ბევრად უფრო მძიმე შედეგს უკვე სიცოცხლის მოსპობის თვალსაზრისით, ხო? ანუ შესაძლოა ამან ჯაჭვური რეაქციით გამოიწვიოს ადამიანები, რომელიც არ მივლენ პოლიციაში, ვერ განახორციელებენ საკუთარი უფლებების დაცვის, ხო, რაღაცა ძიმე მექანიზმებს, ნიშნავს, რომ შესაძლოა ისინი დარჩნენ ძალადობის ციკლში. და ჩვენ ნახეთ, რომ წინა თვეში, თუნდაც ერთი კვირის განმავლობაში, სამი ფემიციდი შემთხვევა ჰქონდა. ამიტომ ეს არის კატასტროფული შედეგები, ეს არის ერთგვარი, ხო, პანდემია ქალების მიმართ ძალადობისა, რომელსაც ვერაფრით ვერ ვიმკურნალეთ, და მგონია, რომ სერიოზულად უნდა დავიწყოთ ზრუნვა იმაზე, რომ რამენაირად თარგმნოთ უკვე ჩვენ ეს
ის შედეგები რაც ჩვენ გვაქვს საზოგადოებაში, ხო, ის განწყობები რაღაცნაირად უნდა გადავთარგმნოთ და რაღაცნაირად უნდა ვუმკურნალოთ და არ დავტოვოთ ისე როგორც არის, იმიტომ რომ ამას უბრალოდ ადამიანების სიცოცხლე ეწირება. და ეს არის ძალიან სერიოზული საკითხი, რომელსაც სამწუხაროდ ბევრი უბრალოდ არ უყურებს სერიოზულად. როგორია საერთაშორისო სასამართლოების, მაგალითად ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოს გადაწყვეტილებები, აი საქართველოდან წასული საქმეების მიმართებით და აი იქ მაგალითად წაგებული საქმეების ნიადაგზე თუ იცვლის გარკვეულწილად სახელმწიფო მიდგომებს ამ შემთხვევაში რა ხდება? ზოგადად ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო მართლა შვება არის ხოლმე ძალიან ბევრი მსხვერპლისთვის, ეს უნდა აღნიშნოთ, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა ის შესაძლებლობა, სადაც სწორედ ობიექტური გადაწყვეტილების მიღების შესაძლებლობა არსებობს. ამიტომ რა თქმა უნდა იმ ადამიანებს, რომელთაც აქვთ რაღაცა ტიპის ესე თქვა შეფერხებები ადგილზე და როდესაც სამართლოს და ასევე სამართალდამცავ უწყებებს არ ქონდათ ადეკვატური რეაგირება, რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ ამ ადამიანებმა მიმართონ იქვე საერთაშორისო სასამართლოებს. იქნება ეს ამ კონკრეტულ შემთხვევაში ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო, თუ იქნება კომიტეტი, მაგალითად ქალთა მიმართ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღბრუნების შესახებ კომიტეტი არსებობს. სამწუხაროდ ეს გადაწყვეტილებები არ არის ასე ვთქვათ მავალდებულებელი კომიტეტის, თუმცა ძალიან პრეცედენტია და ძალიან ასე ვთქვათ ურტყავს ხოლმე სახელმწიფოს რაღაცა მის ხაც ძალიან დიდ ასე ვთქვათ ვალდებულებას იმ კუთხით აკისრებს, რომ მისი იმიჯი ეგრეთ წოდებული არ შეიფხალოს საერთაშორისო არენაზე. პირველ რიგში რა თქმა უნდა ასე უნდა აღნიშნოთ, რომ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს აქვს ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პრეცედენტული საქმე გამოტანილი, რომელიც ქალთა მიმართ ძალადობას შეეხება. ერთ-ერთი მოწინავე საქმე ეს არის თურქეთის წინააღმდეგ, ოპუზი თურქეთის წინააღმდეგ, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ამ საქმეში დგინდება ისეთი სტანდარტები, რომელსაც მოგვიანებით სასამართლო ენებს ქალთა მიმართ ძალადობის სხვა საქმეებთან მიმართებით. და რა თქმა უნდა, ასევე არის უამრავი საქმე წარდგენილი საქართველოდან, იქნება ეს საფარი თუ ასევე საია, რომაც რამდენიმე მნიშვნელოვანი საქმე წაიღო, მათ შორის ისეთი საქმეები, სადაც უკვე ფემიციდის შემთხვევა ჰქონდა და ოჯახი იყო წარმომადგენელი უკვე სასამართლოში. ეს გადაწყვეტილებები, რომელიც სხვადასხვა ფორმით, სხვადასხვა დროს იქნა მიღებული ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ, იყო მართლა პრეცედენტული, იმიტომ რომ საქართველოს ეხებოდა და ჩვენ უკვე რეალურად ვხედავთ, რა თქმა უნდა, რაღაც მოარული ხმებით, არამედ ფაქტით ვხედავთ, რომ ჩვენ სისტემას აქვს სერიოზული პრობლემა, ის რომ სამართალდამცავი უწყებები არ რეაგირებენ და ის რომ სასამართლო ასევე არ არის ის დაცვის მექანიზმი, რომლის იმედი შეიძლება ადამიანებს ჰქონდეთ. ეს გადაწყვეტილებები ძირითადად ორი ფორმით გამოდის ხოლმე, ანუ შინაარსობრივად რო შევხედოთ, ერთი არის რომ ისი სახელმწიფოს ავალდებულებს, რომ კომპენსაცია გადაუხადოს და ასევე თუ ეს პრეცედენტული საქმე, მაგალითად დიდი big chamber-ის ასე ვთქვათ მიერ არის მიღებული, ასეთ შემთხვევაში შეიძლება დამატებითი ვალდებულებები იყოს ასე ვთქვათ მიმართული სახელმწიფოს მიერ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ხდება უკვე დამატებით სისტემური გამოსწორებისკენ მოწოდება სახელმწიფოს. მაგალითად ეს შეიძლება იყოს გაძლიერება სხვის სამართლებრივი რეფორმის, რომელიც ოჯახის ძალადობას შეეხება ან ქალთა მიმართ ძალადობას, ეს შეიძლება იყოს სასამართლოს გაძლიერება და ასე შემდეგ. და ესეთი საქმეები არსებობს და არა მარტო ქალთა მიმართ ძალადობაზე, მაგალითად სხვა მოწყვეტ ჯგუფებზე, სადაც სახელმწიფოს თხოვს ესეთი მექანიზმით, რომ ესენი განახორციელოს და მავალდებულებელია. ზოგადად არა მხოლოდ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს, არამედ საერთაშორისო სხვა უწყებების მხრიდან მიღებული რეკომენდაციის საფუძველზე სახელმწიფო ნენელა დაიწყო და მრავალი ცვლილება განახორციელა, რომელიც ქალთა მიმართ ძალადობას შეეხებოდა, მაგალითად ჩვენ ეს გვევალებოდა პირდაპირ სტამბულის კონვენციით, რომელიც ტიპიცირება ჩვენ მოვახდინეთ. თუმცა იქ არის დარჩენილი უამრავი არსებითად მნიშვნელოვანი ნორმები, რომლის რატიფიცირება არ მომხდარა და ადეკვატური ჰარმონიზება არ გვაქვს სამართლის თუ სხვა სამართლის გაკეთებული. ზომები ჩანს, რომელსაც იღებს სამართალდამცავი უწყება, თუმცა თავარი პრობლემა ისევ დგას იმაში, რომ ხშირად სახელმწიფო ხედავს ქალთა მიმართ ძალადობას როგორც მხოლოდ და მხოლოდ საპოლიციო პრობლემას. ეს არ არის მხოლოდ სამართალდამცავი უწყებების საკითხი. ეს არის ფართედ კომპლექსური თემა, რომელზეც ჭირდება ასე ვთქვათ მულტი უწყებრივი მუშაობა. ეს არის განათლების სამინისტრო, ეს არის ჯანდაცვის სამინისტრო, რა თქმა უნდა სამართალდამცავ უწყება, შეიძლება იუსტიციას და ასე შემდეგ. სამწუხაროდ სახელმწიფო არის ძალიან სუსტი პრევენციულ პოლიტიკაში, რომელსაც თხოვს ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო და სხვა უწყებ სხვა საერთაშორისო ორგანიზაციები და ფაქტობრივად ის ცდილობს, რომ უმკურნალოს შედეგს, რაც არის სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ და ეს შედეგის მკურნალობაც არ გამოსდის, ხო, შედეგიანად არც სასამართლოს და არც სამართალდამცავ უწყებებს. ყველა ჩვენი წლების ხუსგებლობა აქვს და
იქნებ სხვა ტიპის მუშაობები არის საჭირო ისევ და ისევ საზოგადოებასთან და ჩვენც შევეცადოთ რომ ისე მივიტანოთ ინფორმაცია საზოგადოებასთან რომ რეალურად ამ რაღაცა ტიპის შედეგი გვანახოს იმიტომ რომ ერთ-ერთი არგუმენტი თუ გახსოვთ ისიც იყო რომ რაღაც NGO-ების მიერ იყო დარიგებული ეს ადამიანი რაც კიდევ ერთხელ ნიშნავს რომ აი ამ უწყებების და ადამიანების მიმართ არის რაღაც ნეგატიური დამოკიდებულება და ალბათ ეს ნიშნავს იმას რომ ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა ვეცადოთ რაღაც უფრო სახალხოები ხდეთ და უფრო სხვა ენა ავირჩიოთ იმისთვის რომ ადამიანების მხარდაჭერა და მათი უფლებების დაცვა შევძლოთ უფრო ეფექტურად. ლიკა, მადლობა თემის ვრცელი მიმოხილვისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ვიმედოვნოთ რომ როგორც ქალები არ დავთმობთ ჩვენს უფლებებს, ასევე პრევენციული პოლიტიკის თუ გენდერული გრძნობელობის მიმართ, როგორც საკანონმდებლო დონეზე, ასევე სახელმწიფო უწყებების დონეზე უკვე პრაქტიკაში მალე იქნება ხელშესახები შედეგი. Matlaba.